მოგესალმებით ყველას, თქვენ უყურებთ GeoStats-ს და ამ ვიდეოში მინდა მოგიყვეთ ერევნის მეტროსამშენებლო ნაწილის მესამე სამშენებლო მოედანზე, რომელიც მოიცავს გადასარბენ გვირაბებს მეტროსადგურ აჩაპნიაკიდან მეტროსადგურ ნაზარბექიანამდე. რა თქმა უნდა, ეს ორივე სადგური იყო მიტოვებული და მათი მშენებლობა შეწყდა ჯერ კიდევ 90-იანების დასაწყისში. Tutsa fikrobrom sakmo saintereso bona kvetia da sakartvelos digerebidan me da Irakli Markozashvili printsipshi ornevart vints man chavida da meore chavsoneli ma darvart tsentsan nahevari megona rom es video dakarguli iqo vindaidan mexserebis barate romets abolnia kameridan chavagde chamis rom eligatsa patara jibeshi da asku ise didikhnis tsin amovachine da zalyan gamikharda da modit ekha gadavinatsot erevnis mitsis kveshetshi da unakhot tu ra khteba man მოკლედ გუშინდელთან დამატებით ახლა ვიპოვეთ კიდე მესამე ობიექტი, რომელიც იყო აჩაპნიაკის მეტროს ხაზის გაგრძელება, უფრო სწორად მეტროსადგურ აჩაპნიაკიდან კიდე შემდეგ სადგურამდე იყო მშენებლობა დაგეგმილი, როგორც მითხეს არის ძალიან პატარა, თუმცა საკმაოდ საინტერესო და მოდი დავათვალიეროთ. მოკლედ ახლა ჩავედი ჩახტაში. Мне мгоне есть что-то упро курма арис. Видрецина. Так что-то там палия пала перида, потки буду на вот. А мог ли трац упро квемот чамолдиварт? Ведь упро сахи патрохтеба. Часа спели. А из кибе бис рефто дарис чамонгреули. А ну не бис мерит кина румо сацак хедалт. Ай арцертер кина сарунда эндот. Имитом рум ишлеба айц амепши. Ცოტა შედარებით სანდო კიბე. მოკლედ აქ ქვემოთ კიბე აღარ არის და აი ხა იქ წინ უნდა გადავიდე. აი იმ კიბის მეშვეობით ჩავიდე ქვემოთ. იმედია არაფერი არ დამეცემა თავში და მეც არსად არ Всё, ესეც ბოლო კიბე და ვიჩთებით უკვე ტექნიკურ გვირაბში. ეკიდან ჩვენ ახლა ჩამოვედით. ძალიან დიდი მედიმა კამერაში ჩანს ყველაფერი. ისე აქედან ამოსვლა იქნება ერთი ამბავი. ესეც გვირაბი. ეგონი საქართველოს დიგერებიდან და აქ ჯერჯერობით არავინ არ იყო დამყოფი. ეს არის აჩაპნიაკის შემდეგ მშენებარე ნაწილი. აუ ნახოთ ახლა რა ხდება აქ. ამისათვის მე დამჭირდება ჩემი მეგა ფანარი. აჰა, მოკლედ დაიქოქა ჩემი ფენიქსიც. Კარგი ფანარია, ძალიან მაგრა დანათებს, ოღონდ ერთი მინუსია სიცივეში პარტიზანულად ითიშება ხოლმე. და მე რეგინა ჯიბეში, რაც პერიოდი გაათფო და ჩაირთვება. აი აქ მოკლედ იყო სამართავი კარა და საიდანაც იმართებოდა აი ეს ლიფტი. აქ ნალექი ჩამოდის და ბევრი გრუნტოვანი წყალი და შესაბამისად ყველაფერი სველდება და ყველაფერი არის გაუბედურებული და ძალიან რა ვიცი, არასანდო, ასე ვთქვათ. აგერ ბიჭებიც გადმოდიან, აი იმ კიბით ჩამოვიდნენ. ეხა ლიფტის კაბინის ქვემოდან უნდა გადმოვიდნენ და ჩამოვიდნენ აი ამ კიბით. და ესე კონტროლები და კიბე ჩამოვიდეს. აი ესე პარდო. მაგრამ ყველაფერი დაგაკეთდა. ბავონ სახპერჯან. ფაქტიურად პირველი დიგერები ვარ საქართველოდან, ვინც აქ ჩამოვიდა. მე არავის არ ვიცნობ იმ თუ ანუ პირველში ვიცი რომ იყვნენ, მეორეშიც მსმენია რომ იყვნენ.
Arjia ravin ar chamosula. Va. Marcos. Aga. Moglet es aris shemovliti gvirabi. Aha, mankanis tsechis radiatori visats gundat. Akedanats gavla arts tu iseti martivia. Ana kvemo tsalia. Aha. გადმოვედით. წინ ხედავთ ძალიან საინტერესო მოვლენას. არის ნისლი, რომელიც არის ჩემს ზემოთ. არ ვიცი აი თუ ჩანს კადრში და ახლობით აი აქედან იწყება. ო. ძალიან მისტიური ადგილია. და ვფიქრობ ძალიან მაგარი სურათები გამოვა ამ ობიექტიდან. რაღაც უფრო დიდი ტექნიკური კამერა არის. აგვირაბი უხვევს ხელ მარჯვნივ. ერევანში ხა დღისით კაი ამინდებია, მაგრამ ღამით -16-მდე ჩამოდის ხოლმე ტემპერატურა და ქუჩაში ყოფნა აუტანელი ხდება. ვაკრა ხდება. მონი აქ ასაფეთქებელ მასალას ინახავდნენ და აქაც ჩიხი უნდა იყოს. ხო, აქაც ჩიხია. ერე ფერი განსაკუთრებულია. ეს გვირაბი შეგნებულად იყო ესეთი მიხოლმოხოული იმისათვის რომ იქ რამე თუ გუთქავს დამტყმელი ძალა აქ რომ ნაკლები გამოვიდეს. არა, ეს ნისლი ძალიან მაგარია რა. აი თბილისში რო შენდება მეტროს მე-3 ხაზი. ნახლობით აი ესეთი სიტუაცია არის. კვარცხლები სულ 3 შახტა არის შემორჩენილი, რომელიც არ არის დატბორილი. მაგ მაზუთის სუნი არის. და არის ასეთი ჩამონგრეული კონსტრუქცია, რომლის მეშვეობითაც დროებით ამაგრებდნენ კლდოვან ქანებს და შემდეგ უკვე ასხავდნენ ბეტონს. და მიგრძნობდა ერთი ადგილი რომ უნდა წამომეღო ჩაფხუთი, რომელიც მანქანაში მიგდია. ვაუ! აქ მეტროს გვირაბიც, რომელიც ესე გადის. და მოდით აბა შევიხედოთ რა ხდება. აქ უკვე ბეტონის ტუბინგებია. და სხვათა შორის ბევრად უფრო იგრძნობა აქ სიმშრალე. მოკლედ ამ გვირაბის მეშვეობით სადგურ აჩაპნიაკიდან სადგურ ნაზარბექიანამდე უნდა ყოფილიყო გადასარბენი. ა კომუნისტები რო წასულიყვნენ ერთი 10 წლით გვიან, აქ უკვე მატარებლებიც ივლიდნენ. მაგრამ რაც მოხდა, ის მოხდა და კიდევ კაია რომ დაინგრა საბჭოთა კავშირი თავის დროზე. აი აქ ბოლოში ვხედავ ძალიან საინტერესო კონსტრუქციას.
რომლის მეშვეობითაც ხდებოდა ამ წუბინგების დალაგება კლოვან ხანებში. Მოკლედ ამ ფარის მეშვეობით შენდებოდა ეს გვირაბი, აი ეს წუბინგები ლაგდებოდა კლოვან ხანებში, შემდგომ იბურღებოდა გვირაბი წინ და ეს მანქანა კიდე მიდიოდა წინა. აი ესეთი დიდი მონსტრი. აი ესეც რაღაც ჰიდრავლიკური კლაპნები. Aha, ესეც რაღაც ჭიშკარია. Აი, გამთავრდებოდა გვირაბი. შემდგომ მოდიოდნენ მუშები, მურღავდნენ ამ კლოვან ხანებს, აფეთქებდნენ და ეს მანქანა აგრძელებდა ამ გვირაბის აწყობას. აი ესეთი დიდი უზარმაზარი მონსტრი მანქანა. Და მოდით ახლა ზემოთ ავიდეთ, განახებთ რა ხდება მანქანის მეორე სართულზე. აქ მეორე სართულზე რაც კარადა არის, საიდან სიმართებოდა ელექტროობა ამ ყველაფრის. აქ იყო რეზერვუარი, სადაც იყო ჰიდრავლიკური სითხე, რომელიც ამ შლანგების მეშვეობით მიდიოდა უკვე მექანიზმებში და აქ ხდებოდა პროცესები. ამ კაი დიდი გვირაბი კი აუშენებიათ, 150-200 მეტრი კი იქნებოდა. აქ რა ხდება მარკოს? ბიჭო, რა არის ამაზე გადავეთი? ე, ამფის ინტერეს. ბიჭო, არა, არ შემდო ნახე. ეს ჩამოწმებია და ჩამოინგრევა მაგ. ამას არის მაგერ პირდაპირ. ანახე? აგი ნახე უბრალოდ. ხო, ამას ერთი კაი მიწიზრო უნდა და ო. სუჩი ჩამოვარდება. მე ხო დაიწოს მიწიზრო. რაღაცა მოდით ახლა გადავინაცვლოთ მეორე გვირაბში. მინდა დავასრულო ვიდეო და შემდეგ გადავიდე უკვე სურათების გადაღებაზე. და მე დავიძრებით ოპა მიწის ზედაპირზე და თუ გაგვიმართლა ხვალ წავალთ ამ მეტროს სამშენებლო მოედნის მეოთხე შახტაში, სადაც უკვე თოკების მეშვეობით ჩავალთ ქვემოთ. ახლა დაუბრუნდით განშტოებას. ეს გვირაბი უნდა გასულიყო ეს პირდაპირ. ხოლო აქეთ ტექნიკური გვირაბი მიდის გვერდით. და აქაც ანალოგიურად არის მეორე გვირაბი, რომელიც ესე უნდა გაგრძელებულიყო. მაგრამ არის ძალიან პატარა. სადღაც ალბათ ერთი 20 მეტრი არის აშენებული. აქაც კონსტრუქცია არის ვითომ ცოტა უფრო კარგად შენახული. ამბა დავათვალიეროთ. ჰიდრავლიკური სისტემები უფრო კარგად არის შენახული. ესეც დენის სამართავი კარა და ანუ კაი ტემპებით იდეაში მიდიოდა მშენებლობა. და უბრალოდ წარმოიდგინეთ, რომ მთელი აი ეს დანადგარები, რასაც თქვენ აქ ხედავთ, აი იმ ლიფტის მეშვეობით და იმ შახტის მეშვეობით იყო ჩამოტანილი აქ, შემდგომ აწყობილი და უკვე მუშა მდგომარეობაში მოყვანილი. ხოლო მშენებლობის შემდეგ ეს ყველაფერი უნდა დაეშალათ და ამოეტანათ უკვე მიწის ზედაპირზე, ისევ ამ შახტების მეშვეობით,
ან იდეაში თუ გავიდოდნენ ბოლომდე რაზდანის ხეობაში, გამოეტანა გარეთ და უკვე სატვირთო მანქანებით წაიღოთ სხვაგან. ამით სრულდებოდა გადასარბენი აჩაპლიაკ ნაზარბეკიანი. მოკლედ ეხლა თუ ვართ ჩვენ ერევნის მეტრომშენის ფაქტიურად უკიდურეს შორეულ ნაწილში. Და რა ვიცი, ეხლა ხვალ ვეცდები მაინც მეოთხე ნაწილშიც მოვხვდე, თუ გამომივა თუ არა და პრინციპში ამაზე საინტერესო ობიექტები არსად აღარ არის. მოკლედ წარმატებით მოვიარეთ აქაურობა და ეხლა ვიბარგებით და ამ შახტის მეშვეობით ისე უნავიდეთ ზემოთ, გადავძვრეთ ღობეზე და იქნება ყველაფერი კარგად. თქვენ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, დასვით ლაიკი, გაზიარეთ ეს ვიდეო Facebook-ზე მეგობრებთან და მომავალ შეხვედრამდე. დავიძარით ეხლა ჩვენ ზემოთ. Модика გამოდიაქე. Фак, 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 фак. Опа-опа. Ам. Метром шенში მეორეთ აღარ ჩაისულება. გავაგრძელეთ, აქედან უკვე ნორმალური კიბეები წება და მე ხო უნდა გადავიდე წითელ ფანარზე. Да, сейчас. Полностью.